გამარჯობათ, ჩვენ უყურებთ გადაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი ამ გადაცემის წამყვანები ვართ, მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე. გამარჯობა, დღეს გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი მალხაზ ნაკაშიძე კონსტიტუციონალისტი იქნება. ის საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ მოგვიყვება, თუ როგორ ჩატარდება ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნები აჭარის რეგიონში. პანდემიის პერიოდისა და საგამომცემლო სფეროს შესახებ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებ. წიგნის გამომცემელთა და გამომცემლობთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცა ჯობავა მოგვიყვება, როგორ აისახა პანდემიის პერიოდი გამომცემლობის საქმიანობაზე, რა გარემოებები თუ სირთულეები გამოიკვეთა გასული თვეების განმავლობაში და როგორია ამ სექტორში პოსტკრიზისული პოსტპანდემიური გეგმა. 4 ივლისს ონში საპროტესტო აქცია გამართება ჰესების კასკადის მშენებლობის წინააღმდეგ. აქციაში მონაწილეობას ადგილობრივი მაცხოვრებლები, დაინტერესებული პირები და მოწვეული სპეციალისტები მიიღებენ. გადაცემის მესამე ნაწილში თემაზე უფრო მეტს გვეტყვის რაჭის სათემო ორგანიზაციის თავმჯდომარე ეთერ არსანიძე. აქვე შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სწორედ აქ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს #ებთან დაკავშირებით, ასევე მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს და მარიამ პირველი #-ის მიმოხილვა დავწერთ. პირველი #-ი თუ როგორ ჩატარდება ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნები აჭარის რეგიონში, რა სახის კანონპროექტს განიხილავს რეგიონის საკანონმდებლო ორგანო, უფრო მეტ თემის შესახებ გვეტყვის კონსტიტუციონალისტი მალხაზ ნაკაშიძე. ბატონო მალხაზი, ჩვენი გადაცემის სტუმარია, შეგიძლიათ მოგზადეთ, დაიკავოთ კლი და უფრო სხვა ვისაუბროთ აი ამ შვლი საკითხის შესახებ. ჩვენ უნდა დავიწყოთ საუბარი იმით, რომ დღეს კომიტეტის ხდომაზე იყო მეორე მოსმენა და განიხილებოდა აღნიშნული კანონპროექტი საკონსტიტუციო ცვლილებას გულისხმობ. უფრო ზუსტად რა გითხრათ, რა ცვლილებაზეა საუბარი და მოკლედ ამ ცვლილებების შესახებ საზოგადოებამ რა გაიგო საბოლოო ჯამში ოქტომბერში რა ფორმით ჩატარდება უმაღლეს საბჭოს არჩევნები. დიახ, მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ასევე ვისარგებლებ მომენტით და კიდევ ერთხელ გამოუცხადებ მოკლედ ჩემს ხარდაჭერას აჭარის ტელევიზიის ჟურნალისტებს. მე ვფიქრობ, რომ აჭარის ტელევიზია არის საზოგადოებრივი მაუწყებელი და დარჩება ეს საზოგადოებრივი მაუწყებლად ყოველთვის და ყველა მოქალაქე ვალდებული ვართ, რომ ხარი დაუჭიროთ ყველანაირად, მე ვფიქრობ. ეხლა რაც შეეხება კანონპროექტს, რომელიც განიხილება უმაღლეს საბჭოში, თქვენ როგორც იცით, გუშინ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესმა საბჭომ მიიღო პირველი მოსმენით საკონსტიტუციო ცვლილება, ეგრეთ წოდებული 18-3-ზე გულისხმობს ეს სისტემა და ფიქრობს უმაღლეს საბჭოს უმრავლესობა და უკვე გადაიდგა მეორე ნაბიჯი, თო ხალ დაინიშნა როგორც ვიცი მეორე მოსმენა ამ კანონპროექტზე, ანუ ოქტომბერში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს არჩევნები უნდა ჩატარდეს ისევ შერეული სისტემით. ოღონდ შერეული სისტემა ნაცვლად 6 მაჟორიტარული მაჟორიტარისა იქნება ამ პროექტით 3 მაჟორიტარი, დანარჩენი 21 წევრი ან უმაღლეს საბჭოში არჩეული იქნება პროპორციული წესით. ბატონო მალხაზ, ჩვენ გვახსოვს თავდაპირველად, როდესაც მიმდინარეობდა საჯარო განხილვები იმ ცვლილებების შესახებ, რაც იგეგმებოდა საარჩევნო რეფორმის მხრივ, კონკრეტულად აჭარის რეგიონზე განიხილებოდა სრულად პროპორციული სისტემა და მოდელი. რა შეიცვალა ამ დღეების, ბოლო დღეების განმავლობაში და როგორ მოხდა ამ ახალ 18-3-ზე სისტემაზე გადასვლა? დიახ, სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ჩვენ ამ დღეების განმავლობაში ვსაუბრობდით სწორედ ამის შესახებ, რომ თავდაპირველად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საარჩევნო სისტემა საყოველთაო სახალხო განხილვის პროცედურის ფარგლებში წარდგენილი იყო სწორედ სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა. ანუ ეს მარტივად გასაგებად რო ვთქვათ, 21-ვე წევრი უნდა არჩეულიყო პროპორციული წესით და არანაირი მაჟორიტარული სისტემა აქ არ იქნებოდა. ანუ ეს პროექტი იქნა განხილული. საყოველთაო სახალხო განხილვის პროცედურა ნიშნავს იმას, რომ ეს არის კონსტიტუციის მოთხოვნა. ანუ პირველი საფეხური, ასე ვთქვათ, სტადია და ერთ-ერთი მთავარი მომენტი არის სწორედ ის, რომ პროექტის ინიცირების შემდეგ ის განიხილება საყოველთაო სახალხო განხილვის წესით, ანუ მოსახლეობასთან განიხილება, ჩატარდა სხვადასხვა განხილვები, თქვენ გახსოვთ ალბათ, ყველა მუნიციპალიტეტში, სხვადასხვა ორგანიზაციებთან და ანუ ეს პროექტი ითვალისწინებდა სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლას. ბატონო მახას, ასევე საუბარი არის ისიც, საუბრობთ იმის შესახებ, რომ 8 მარტის შეთანხმების გამო სხვანაირად ფიზიკოდ ვერ მოიქცევიან და რაც თქვენ გძანეთ და რაც თქვენს 18-3-ზე მოდელით უნდა ჩატარდეთ, თქვენ რას ფიქრობთ აი ამის შესახებ და შეიძლება თუ არა, რომ
თუნდაც უმრავლესობის ინიციატივი და ბუნებრივი რა შეთანხმებაც იყოს, პროპორციულად ჩატარდეს უკვე ოქტომბრის არჩევნები, ელოდებით თუ არა მოვლენების ამგვარ გამითარებას და ამ შედარებათობაზე რა სიტყვით იმას, რომ სამი მაჟორიტარი უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში უმაღლეს საბჭოში, როგორც პარლამენტში. დიახ, პირდაპირ ვთქვათ, ჩემი აზრით ეს საერთოდ კავშირში არ არის საჭარის ავტონომიური რესპუბლიკის არჩევნო სისტემა 8 მარტის შეთანხმებასთან, ვინაიდან 8 მარტის შეთანხმება ეხებოდა საქართველოს პარლამენტის საარჩევნო სისტემას და იქ იყო ასევე სხვა ნაწილებიც, რომელიც ეხებოდა ზოგადად პოლიტიკურ საკითხებს, სასამართლოს დამოუკიდებლობას და ასე შემდეგ, თუმცა ეს პირდაპირ დაკავშირებული აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს არჩევნებთან არ არის. აქ მთავარი მომენტი არის ის, რომ წარდგენილი და განხილული იყო სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა, ანუ ხალხთან მოხდა შეთანხმება, ოპოზიციურ პარტიებთან მოხდა შეთანხმება სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. ანუ ეხლა როცა საუბრობენ, რომ აი კონსენსუსის საფუძველზე მივიღეთ, ეს რაც შეიცვალა 18-3-ზე, ხო? ანუ კონსენსუსი ვისთან მოხდა, ვისთან განიხილეს? არსად არ განხილულა ეს პროექტი, ეს პროექტი წარმოიშვა თვითონ უმრავლესობაში. ქართული ოცნების უმრავლესობაში უმაღლეს საბჭოში ეს წარმოიშვა იმის გამო, რომ ისინი ჩემი აზრით პირდაპირ მიყვებიან, ასე ვთქვათ, იმ მოვლენებს, რაც საქართველოს პარლამენტში განვითარდა და მათ ზუსტად ის გააკეთეს ახლა, როგორც ეს მოხდა 2017 წელს, როდესაც კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ სრულად პროპორციულად აირჩევა პარლამენტი, თუმცა გარდამავალდებულებებში მაშინ განისაზღვრა 2017 წელს, რომ 2024 წლიდან იქნებოდა სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა. ანუ ზუსტად ეს გააკეთეს დღეს აჭარაშიც. ანუ რა თქმა უნდა, ანუ ეს სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა, რაზედაც შეთანხმდა მოსახლეობასთან, რაც კონსტიტუციის მოთხოვნაა, ჩემი აზრით, ეს დაირღვა ამ შემთხვევაში, ეს მომენტი არის საეჭვო, ასე მისი კონსტიტუციურობა ჩემი აზრით. და ეს ამ მომენტების უგულებელყოფით მიიღეს სხვა პროექტი, რომელიც წარმოიშვა, ასე ვთქვათ, ეს წინადადება უმაღლეს საბჭოს ხდომაზე. და შეცვალეს ეს კანონ პროექტი, ანუ განიხილეს ეს კანონ პროექტი, რომელიც არც ოპოზიციურ პარტიებთან ყოფილა შეთანხმებული და არც საკუთავ განხილვის დროს მომხდარა, ხო? თქვენს რატო ვერ ელევიან თუნდაც აი ამ სამ მაჟორიტარის კვოტას და რატომ ვერ მიდიან იქამდე უმრავლესობის წარმომადგენლები, რომ სულად პროპორციული იყოს? აი ესეთი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ამ პროცესებს, თქვენ როგორ ფიქრობთ? დიახ, რა თქმა უნდა, აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. თქვენ გახსოვთ რა მოვლენები განვითარდა საქართველოს პარლამენტში, რამდენჯერ ეგრეთ წოდებული გადაგდების მომენტი იყო და ჩაგდების და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ორი წელი მიდიოდა ბრძოლა, რა მოდელით ჩატარდებოდა იქ არჩევნები. და მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში ჩვენი საარჩევნო სისტემის არის სწორედ ეს შერეული სისტემა, როცა მაჟორიტარული ნაწილი უზრუნველყოფს იმას, რომ შედარებით დაბალი ნდობის მქონე პარტია მოიპოვებს უმრავლესობას პარლამენტში, მათ შორის საკონსტიტუციო უმრავლესობას. ეს მოხდა 2012 წელს, 2016 წელს საქართველოს პარლამენტში. ამიტომ მაჟორიტარული ნაწილი ხელისუფლებისთვის არის გადამწყვეტი, რადგან იქ ფლობს რესურსებს, აკონტროლებს ამ ოლქებს და შესაბამისად ეს გავლენას ახდენს უმრავლესობის ჩამოყალიბებაზე. და თუ პროპორციული ნაწილისთვის გადაიდგა მართაც გარკვეული ნაბიჯი, მაგრამ ამისი შენარჩუნება ჩემი აზრით ხელისუფლებას აწყობს და ამიტომაც თორემ სხვა შემთხვევაში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკას აქვს სრული უფლებამოსილება. ეს მისი გადასაწყვეტი საკითხი, არანაირი კავშირი არ აქვს მას საქართველოს პარლამენტთან, გარდა იმისა, რომ აქ მიღების შემდეგ პარლამენტო და დაამტკიცოს, მაგრამ მას უნდა მიეღო ჩემი აზრით აჭარის უმაღლეს საბჭოს სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა, რაც განიხილა მოსახლეობასთან, გაიარა კონსტიტუციური ოპოზიციასთან, გაიარა კონსტიტუციური პროცედურა, თუმცა ეხლა ეს თვითონ გადაწყვიტა დამოუკიდებლად უმაღლეს საბჭოს თვითონ უმრავლესობამ, არანაირი შეთანხმების და კომპრომისის გარეშე წარმოშვა, ასე ვთქვათ, 18-3-ზე სისტემა, რომელსაც ისინი იღებენ. ბატონო მალხაზ, აი ეს სისტემა რა ცვლილებები, ეს ცვლილებები რა ვითარებას შექმნის და ასევე ამ განხილვებს არ ესწრებოდა ოპოზიცია, როგორ აისახება ყოველივე ოპოზიციასა და ასე ვთქვათ მთავრობას შორის ურთიერთობებზე მსგავსი ცვლილებები ყოველგვარი შეთანხმების გარეშე? დიახ, ეს რა თქმა უნდა უარყოფითად აისახება, იმიტომ რომ ჩვენ ახლა უყურებთ, რომ ფაქტიოდ ოპოზიციური პარტიები აპროტესტებენ ამას, ხო? ისინი არ ეთანხმებიან და მეც ვეთანხმები ამ მოსაზრებას, რომ განხილული იყოს სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა და იღებენ სულ სხვა სისტემას. ეს რა თქმა უნდა აისახება არჩევნებზე, იმიტომ რომ ოპოზიცია თუ არ შეუთანხმდება შესაბამისად ის კომპრომისი და შეთანხმება საარჩევნო სისტემაზე არ იქნება და ეს აისახება არჩევნებზე. სწორედ ამიტომ მოხდა, ვთქვა, თბილისში საქართველოს პარლამენტთან, პარლამენტის არჩევნებთან დაკავშირებით საერთაშორისო პარტნიორების ჩარევა, მონაწილეობა, რეკომენდაციები და ასეთი შეთანხმების მიღწევა მოხდა იმისთვის, რომ ოპოზიციის მონაწილეობა ამაში მნიშვნელოვანია და აჭარაში აჭარის სამ კანონთან დაკავშირებით არანაირი შეთანხმება, არანაირი მოლაპარაკება და არაფერი ასეთი, ანუ მსგავსი არ მომხდარა. შესაბამისად ეს კანონპროექტი, რომელსაც
ვთქვათ, თუ მიიღებს უმაღლესი საბჭო, ეს იქნება უმაღლეს საბჭოს უმრავლესობის მიერ მიღებული კანონი და ოპოზიცია თუ ოპოზიციას მასში მონაწილეობა თუ არ ექნება, შესაბამისად ეს საარჩევნო პროცესებზე უარყოფით და დაისახება ჩემი აზრით. ბატონო მახოს, შეჯამების სახით გვინდა კითხოთ, ბოლო შეკითხოთ თქვენ როგორც კონსტიტუციონალისტ, ასევე ისაუბროთ იმის შესახებ, რომ მნიშვნელოვანია საზოგადოების თითქმის ყველა ფენის თანაბრად ჩართულობა ამ პროცესებში, ნებისმიერი საკანონმდებლო ცვლილება, როგორც თუნდაც რეგიონულ დონეზე იქნება ან ცენტრალურ დონეზე, მნიშვნელოვანია, რომ ამ ცვლილებებში ინფორმირებული იყოს თითოეული მოქალაქე, მათ შორის ჩვენ და ყველანი, აი ამ ინფორმირებულობის თვალსაზრისით, უკავშირის თვალსაზრისით, საზოგადოების თვალსაზრისით, თუნდაც აი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს მაგალითზე, აი ამ მიმართულებით თქვენი შეფასება როგორია, რამდენად აქვთ მათ ხალხთან უშუალო კომუნიკაცია, თუ ეს კომუნიკაცია გამოიხატება მხოლოდ მხოლოდ წინასაარჩევნოდ და რაღაც მთელი წლების განმავლობაში ის რომ მაქსიმალურად გრძნობდეს იქ წარმოდგენილი დეპუტაცია თითოეული მოქალაქის პულს და საჭიროებებს, მხოლოდ რაღაც წინასაარჩევნოდ ახსენდებათ, როგორ ფიქრობთ, რამდენად აქვთ ეს საკომუნიკაციო გზები მათ კარგად განვითარებული? დიახ, სწორედ ამაშია საქმე, რომ ეხლა რომ ასე რომ ვთქვათ, რომ მე უმაღლეს საბჭოში არიან იურისტები და მე დარწმუნებული ვარ, ისინი კარგად ხვდებიან თუ რა გადაწყვეტილებას იღებენ. უბრალოდ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და მესმის მათი, რომ მათ უნდა მოძებნონ რაღაც გზა სამართლებრივი, რომ ეს კანონპროექტი მიიღონ. მაგრამ რა შეიძლება ხალხთან ურთიერთობა, სწორედ ეს აქვს თავარი ნაკლი ჩემი აზრით ამ კანონპროექტს, რომ საყოველთაო სახალხო განხილვა გულისხმობს ხალხთან ერთად კანონპროექტის მიღებას. ხო, ანუ ეხლა დღეს რო მოსახლეობას ვკითხოთ, ვერავინ ალბათ ვერ გიპასუხებთ, რას ნიშნავს 18-3-ზე. და მე ასევე სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო ასევე ის, რომ ეს კანონპროექტიც არ ვიცი მე ფიზიკურად არ მინახავს ეს კანონპროექტი, უბრალოდ მოვისმინე უმაღლეს საბჭოს სხდომიდან და პრესამ რაც გაავრცელა, რომ 18-3-ზე შემოვიდა ასეთი ინიციატივა. ანუ ეს კანონპროექტიც ეს სიახლეც არ განხილულა ხო მოსახლეობასთან, თუ ჩვენ მოსახლეობის მონაწილეობა მნიშვნელოვანია და ეს არჩევნები, ანუ ხალხმა უნდა მიიღოს მონაწილეობა, აირჩიოს თავისი წარმომადგენლები და ანუ რა სისტემას ვიღებს, ეს ხალხთან ერთად უნდა გადაწყდეს. სწორედ ამიტომ ვამბობდით ჩვენ, რომ ეს სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა, რომელიც უკვე განხილული იყო, აი სწორედ ის პროექტი უნდა მიიღო უმაღლეს საბჭოს და ეს ახალი რაც იქნა შემოთავაზებული, ეს ხოლმე საპარლამენტო უმრავლესობის შემუშავებული პროექტია მოკლედ და ამიტომ ეს მომენტი ფიქრობ მნიშვნელოვანია ხალხთან ურთიერთობაში. დიდი მადლობა ბატონო მალხაზ, მალხაზ ნაკაშიძე, კონსტიტუციონალისტი იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა, კარგად ძალებოდეთ. კიდევ ერთხელ მოგეწერებით. საუბრობდით კონკრეტულად აჭარის რეგიონში საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით, რა ინიციატივები და რა ცვლილებები, რა როგორი კანონპროექტის განხილვა მიმდინარეობს ამ მნიშვნელოვანია ამ პროცესში მაქსიმალურად მოსახლეობის მხრიდან ლეგიტიმაცია ამ პროცესის და ბუნებრივია ინფორმაციის საჯაროობა და ხელმისაწვდომობა, რომ ადამიანს აქვს ინფორმაციის მიღების უფლება კონსტიტუციურად. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, მარიამ. დიახ, როგორ აისახა პანდემიის პერიოდი გამომცემლობის საქმიანობაზე, რა გარემოებები თუ სირთულეები გამოიკვეთა გასული თვეების განმავლობაში და როგორია პოსტკრიზისული გეგმა წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცა ჯობავა მოგვიყვება ამ სული საკითხის შესახებ, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვერთება პირდაპირ ეთერში. პანდემია თუ როგორ აისახა სხვადასხვა მიმართულებაზე, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. ეს სფერო, საგამომცემლო სფერო არის ძალიან საინტერესო და საყურადღებო. გვანცა ჩვენ სტუდიაშია და ის უკვე შემოგვიერთდება. გვანცა, მოგესალმებით. გამარჯობა დღემშვიდობისა. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, რომ მოხერხდა ხართ. მადლობა სტუმრობისთვის. გვანცა, ერთგვარად სრულიად მოულოდნელი იყო ბუნებრივია ახალი კორონავირუსის გავრცელება და გარკვეული შეზღუდვები მარტიდან შეეხო სხვადასხვა სფეროს, მათ შორის საგამომცემლო სფეროს, წიგნის მაღაზიებს, მოულოდნელად წიგნის მაღაზიები სხვა სივრცეებთან ერთად დაიკეტა. რა რეალობა შექმნა ახალმა კორონავირუსმა და პანდემიამ ამ მიმართულებით? მივესალმებით თქვენის მოყვარებას, ნამდვილად საკმაოდ ისეთი რთული, ძიმე და მოულოდნელი ცხადია, როგორც ყველასთვის, ასევე ჩვენი სფეროსთვის. დღეები გადავიტანეთ, გაზაფხული იყო უმძიმესი ჩვენი სექტორისთვის. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, სწორედ მარტის თვიდან, მარტის შუა რიცხვებში ჩვენ მოგვიწია ცხადია, რომ დაუმორჩილებოდით იმ საერთო წესებს, რომელიც ქვეყანაში და თელ მსოფლიოშიც იყო და დაიხურა მათ შორის სხვა სივრცეებთან ერთად წიგნის მაღაზიები. ცხადია, თქვენ იცით, რომ საგამომცემლო სფერო ეს საკმაოდ ისეთი პატარა სფეროა და ჩვენთვის აი ეს
შემოსავლის წყარო ძირითადი და პრინციპში ერთადერთი არის სწორედ ციგნის მაღაზიები, აქედან გამომდინარე ცხადია სექტორისთვის ძალიან რთული იყო აი ამ დღეების გადატანა. თუმცა ჩვენ მოვეკიდეთ ამ ყოფერს გაგებით, თუმცა ვერ მოვეკიდეთ გაგებით მეორე ეტაპს, როდესაც ციგნის მაღაზიების დახურვასთან ერთად აგვეგრძელა ციგნების ონლაინ გაყიდვა, რაც ჩვენთვის მაშ თავიდანვე იყო მიუღებელი, იმიტომ რომ ვერ ხვდებოდით ამ ყოფერის აზრს მაშ, როდესაც ბევრი რამ ონლაინ იყიდებოდა და არ იყიდებოდა. გვაქვს აი ამ საკითხთან გვაქვს კითხვა გვექნება, ჩვენ ერთ-ერთ რაც გავიკეთ სახელმწიფოს ხედან მეპირად ეს იყო თუნდაც გამომცემლობა სტამბების გახსნის და მათი ამოქმედების დრო რომელ კვირაში იყო მოკლედ გაწერი ეს გავიკეთ საინტერესო სახელმწიფოს ხედან თქვენი მხარდაჭერა რაიმე ფორმით თუ წამოვიდა სახელმწიფო იმისთვის რომ პირობითად ადამიანი რომელიც ამ სფეროში ხართ დაათახმებული დასაქმებული მინიმუმ რაღაც პაკეტი შემოეთავაზებინა რაღაც ფორმის მხარდაჭერა და ასე შემდეგ თუ ყოფილა ასეთი ტიპის აქტივობები არ ყოფილა. ნუ ყოველ შემთხვევაში ეხლა მე ვიტყვით ალბათ დღეს რა ხდება, მაგრამ ამ პერიოდის განმავლობაში არა, უფრო პირიქითაც შეიძლება მოხდა, იმიტომ რომ საკანონმდებლო სექტორმა გამოიჩინა სოციალური პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული ამ პერიოდში და ჩვენ ყველა ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მათ შორის მხარი დაგვეჭირა განათლების სამინისტროსთვისაც, რომელიც სერიოზული რა თქმა უნდა პრობლემების წინაშე იყო, იმიტომ რომ დაიხურა სკოლა ები ბავშვები იყვნენ დარჩენილია ესე ძალიან ეს განათლების გარეშეც რაღაც პერიოდი სანამ გადაერთვებოდნენ ონლაინ სწავლებაზე და მათი სურვილიც იყო და ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება იყო რომ ელექტრონული ციგნები 6000-ზე მეტი დასახელების ციგნი რომელიც საქართველოში დღეს არსებობს მოქმედი ციგნი გამოცელებმა გახადეს სრულიად უფასო ელექტრონული სახით და ყოველას ჰქონდა საშუალება რომ აი ამ პერიოდის სადღაც ორი თვის განმავლობაში უფასოდ წაეკითხათ ონლაინ ციგნები და ეს შეეხო სხვა შორის აუცილებლად უნდა ვთქვა სახელმძღვანელოებსაც და სახელმძღვანელოები სჭირდებოდათ უკვე პრაქტიკული თვალსაზრისით მოსწავლეებს რომ ესწავლათ და ეს სახელმძღვანელოები გამოცელები მუშაობდნენ პანდემიის დროს იმაზე რომ ელექტრონული ფაილები თავიანთ ვებ გვერდებზე აეტვირთათ და ხელმისაწვდომი გაეხადათ მოსწავლეებს. გვანცა ერთია რომ როდესაც აღმოაჩინეთ სახელმძღვანელოები ონლაინ სივრცეში, თუმცა ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია ის რომ საგაზაფხულო სეზონი საკმაოდ დატვირთულია სხვადასხვა კულტურული ღონისძიებით, მათ შორის წიგნის ფესტივალებით და სხვა სახის ღონისძიებებით. ამ შემთხვევაში როგორ მოხდა წიგნის ფესტივალი, ვიცით ჩვენ მაისის თვეში ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ყველა წლების განმავლობაში, თუმცა აი ამ პერიოდში გადაინაცვლა ონლაინ რეჟიმში ამ ფესტივალმაც. როგორ მოხდა ფესტივალების თუ სხვადასხვა ღონისძიებების მორგება კონკრეტულად ონლაინ სივრცეში და რა შედეგები მოყვა ყოველივეს? ეს იყო რა თქმა უნდა ასევე ჩვენთვის დიდი გამოწვევა. პირველი ღონისძიება ის იყო 23 აპრილის წიგნის საავტორო უფლებების საერთაშორისო დღე, რომელიც ასევე ჩვენთვის ტრადიციული ღონისძიებაა და ეს იყო პირველი, რაც ჩვენ ონლაინ სივრცეში გადავიტანეთ და იქიდან გამომდინარე ჰქონდა ძალიან მაღალი ინტერესი ჩვენი მკითხველების მხრიდან. მივხვდით, რომ მკითხველები ნამდვილად მზად იყვნენ და ასევე ელოდნენ უკვე და ჰქონდათ ამის მოლოდინი, რომ თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალს, რომელიც უკვე ხვდებოდით, რომ მაისში ფიზიკური სახით უბრალოდ ვერ ჩატარდებოდა, აუცილებლად რაღაც ფორმით უნდა შეგვენარჩუნებინა. მეორე მხრივ, თქვენ ალბათ იცით, რომ ჩვენ აპრილის ბოლოს შევიმუშავეთ ანტიკრიზისული გეგმა წიგნის ბაზრის გადარჩენის, რომელსაც ხელისუფლებას მიმართეთ და ძალიან ბევრი თხოვნა გვქონდა, იმიტომ რომ ჩვენმა სექტორმა 6 მილიონი ლარით პირველ თვეში აპრილის ბოლოს და შემდეგ ეს თანხა 10 მილიონ ლარამდე გაიზარდა, იზარალა. აქედან გამომდინარე, ვირტუალური ფესტივალის ჩატარება გარდა იმისა, რასაც ველოდით და ვთხოვდით ხელისუფლებას, იყო ასოციაციის ერთგვარი ესეთი ინიციატივა და ცდელობა იმის, რომ სექტორს დავხმარებოდით, იმიტომ რომ ეს იყო ონლაინ ჩვენ შევქმნით ონლაინ გაყიდვების პლატფორმა, რომლითაც გამოცდილებს ვირალში რა თქმა უნდა მივეცით საშუალება, რომ აი ამ რთულ პერიოდში შეესწრებოდათ წიგნების გაყიდვა და რა თქმა უნდა მკითხველებს, რომლებსაც ძალიან სურდათ და არ იყო იმ პერიოდში, მე ბოლოს გახდა ხო ხელმისაწვდომი წიგნები, მათაც აი ეს თავენთი სურვილები დაეკმაყოფილებინა და ზოგადად რაღაცნაირად წვლილი შევიტანით იმაში, რომ ეს უფერული დღეები ცოტა უფრო საინტერესო გამოხდა. განსა აი ანტიკრიზისული გეგმა ახსენეთ და ერთ-ერთი პუნქტი სწორედ წიგნის საერთაშორისო ფესტივალს შეეხო, საინტერესოა სხვა რა პუნქტები ქონდათ ამ
ამ ანტიკრიზისულ გეგმაში გათვალისწინებული, უბრალოდ გააქვთ კიდეც და როგორი იყო ხელისუფლების მხრიდან გამოხმაურება? გამოხმაურება დადგა ცოტა გვიან, თუმცა სულ არაფერს, რა თქმა უნდა, ჯობია და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ახლა მაინც უფრო გააქტიურდება ჩვენი ხელისუფლება კულტურის მიმართულებით, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ საერთო ანტიკრიზისულ გეგმაში, რომელიც ხელისუფლებამ გამოაქვეყნა თავიდან, იქ კულტურა ფაქტობრივად არ მოხვდა. სწორედ ეს იყო მიზეზი ერთ-ერთი, რატომაც ჩვენ შევიმუშავეთ ჩვენ და მივაწოდეთ ამ გეგმაში ბევრი ესეთი მიმართულება, რომელიც ძალიან სწრაფად დაეხმარებოდა ვთქვათ ჩვენ სექტორს. ერთ-ერთი მაგალითად გახავთ ესეთი, რომ 6 თვის განმავლობაში ჩვენ ვითხოვთ, რომ საგამომცემლო სექტორი სრულად გათავისუფლდეს საშემოსავლო გადასახადისგან. ეს არის ერთ-ერთი მიმართულება. არის კონკრეტული პროექტები, რომელთა ახლა სწრაფად განხორციელება, ვთქვათ, ეს არის ბიბლიოთეკების წიგნადი ფონდების შევსება, ვაუჩერიზაციის პროექტი და აი ამ პროექტის დაფინანსების გასაცილებლად ვითხოვდით ჩვენ და იმედი გვაქვს, რომ მეორე ეტაპზე შესაძლებელი გახდება. ანუ რა თქმა უნდა, ერთის ხრივ დახმარება, მაგრამ მეორე ხრივ ეს პროექტები თავის რეალურ ფუნქციას, იმას, რომ განათლების გავრცელებას უწყობს ხელს ბიბლიოთეკებს, რომელსაც დღეს თანამედროვე ლიტერატურა ჭირდება, აი მათაც ეხმარება და ბევრი კუთხით არის ხო საინტერესო. ამ ყველაფერს მაინც ვინარჩუნებთ. ხელისუფლების გამოხმაურება დაიწყო ივნისის შუარიცხვები და როდესაც პირველი შემოგვეხმაურა თბილისის მერია, რომელმაც თქვეს, რომ მათ გადაწყვიტეს დაიწყო მუშაობა ანტიკრიზისულ გეგმაზე კულტურის მიმართულებით, შემდეგ უკვე კულტურის სამინისტროც და ამჟამად ესე ვართ მოლაპარაკებების ეტაპზე. ჩვენ უკვე მივაწოდეთ ყველანაირ, კიდევ ერთხელ, ყველანაირ ინფორმაცია იმ შესახებ, თუ ჩვენ რა საჭიროებები გვაქვს და აი რაღაც აქტიურ სამუშაო შეხვედრებზე ვართ გადასული. დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ყველაფერს საბოლოო ჯამში შედეგი ექნება და ერთ-ერთი მთავარი ჩვენი სიმოლოდინს გვაქვს ასევე, ჩვენ გვინდა რომ სექტემბრის თვეში მოახერხოთ და ეს გადადებული ფესტივალი 24-27 სექტემბერს ფიზიკური სახით ჩავატაროთ. რაზეც ხელისუფლების მხრიდან დღესდღეობით თანხმობა არის, თუმცა მუშაობთ და უნდა დავამტკიცოთ ის, რომ ჩვენ შევძლებთ უსაფრთხოების ნორმების სათანადო. გვანცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, გარდა იმისა, ჩვენ როდესაც პანდემიის საკითხს მრავალი მიმართულებით ვაშუქებდით, პანდემია ბუნებრივად ძალიან დიდი ზიანი მოუტანა მთელ საზოგადოებასთან, მთელ მსოფლიოს, თუმცა გამოჩნდა ახალი შესაძლებლობები, გამოჩნდა ახალი გზები იმისთვის, რომ შეიძლება ის სერვისი, რასაც თქვენაც წვდით, განათლება ტრანსფორმირდეს და სხვა ფორმით მივაწვინოთ, მაგალითად თუნდაც აუდიო წიგნების გავრცელების მოხმარება, გავრცელება შეიძლება გაიზარდა, მან მოთხოვნილებაც გაიზარდა. ამ მიმართულებით რაიმე პოზიტიური ძრები თუ შეინიშნებოდა ჩვენს ქვეყანაში, ესეც საინტერესო. ცხადი, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ კრიზისი ყოველთვის ახალ შესაძლებლობებს ბადებს და ჩვენ შემთხვევაშიც ასე იყო, ზოგადად ჩვენი როგორც გამომცემლების სამუშაო ფორმებით შეცვლილია და ბევრი რამ ელექტრონულია, ბევრად უფრო მჭიდრო კავშირში ვართ ჩვენს უცხოელ კოლეგებთან და ბევრად უფრო სწრაფად ვიღებთ რაღაც სიახლეებს და ერთობლივ პროექტებზეც მუშაობთ. ცხადია, საქართველოში გამოიკვეთა ის, რომ გაიზარდა ელექტრონული წიგნებისადმი ინტერესი და ეს ორივე ამ ონლაინ წიგნების პლატფორმამ შედეგად აჩვენა, რომ აი პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით არ ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანი კითხულობდა ელექტრონულად, რაც აქამდე ასე არ ყოფილა. გარდა ამისა, ჩვენ როგორც იცით, მუშაობთ ასევე სასკოლო სახელმძღვანელოებზე. აი ხა ბოლოს იყო კონკურსი განათლების სამინისტროში და ჩვენ გვაქვს უკვე ახალი მიმართულება. გამოცემლებმა დაიწყეს ელექტრონულ სახელმძღვანელოებზე მუშაობა, რომელიც სექტემბრიდან ასევე შეთავაზებული იქნება და ეს არის ერთგვარი მზადება იმისთვის, თუ კი სექტემბერში, ვთქვათ, ეს რაღაცა მეორე ტალღა შეიძლება იყოს და იქნება მეორე, თუ იქნება ისევ საჭიროება დისტანციური სწავლების, მაშინ რომ ვიყოთ მზად ელექტრონულ წიგნებით. ესეც სიახლეა, შეიძლება დიდხანს ეს არ ყოფილიყო და ამ პანდემიამ გვაჩვენა ეს, რომ ეს მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია. განსა როდესაც ვსაუბრობთ ფესტივალებზე თუ სხვადასხვა სახის ღონისძიებაზე, ძალიან მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ თუ როგორია საერთაშორისო გამოცდილება ამ ხრივ, რა ხდება, ასე ვთქვათ, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ისევ და ისევ იქნება წიგნის საერთაშორისო ფესტივალი თუ სხვა სახის ფესტივალი და საქართველოს აპირებდა კიდევაც, ასე ვთქვათ, იგივე პარიზის წიგნის ფესტივალზე წარდგინებას. ამ მიმართულებით რა იგეგმება და რა ხდება? ესეც ძალიან აქტუალური საკითხია ჩვენთვის. მარტის თვეში მივდიოდით ორ საერთაშორისო წიგნის ბაზრობაზე ლონდონში და პარიზში, ვერც ერთგან ვეღარ მოახერხეთ, იმიტომ რომ იქ ბოლო წუთს ჩაიშალა ბაზრობები, უკვე ძალიან ისეთი პერიოდი იყო კრიზისული და გადაიდო მომავალი წლისთვის, მაგრამ ჩვენ გველის წინ ოქტომბერი და გველის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, ეს
გერმანია და გერმანია გამოვიდა ამბიციური განცხადებით, რომ ისინი შეძლებენ, რომ ფიზიკური სახით ჩაატარონ ფრანკფურტი წინის ბაზრობა და საქართველოსადმი არის ძალიან დიდი ყურადღება ყოველკვირეულ ურთიერთობაში და მოლაპარაკებებში ვართ, იმიტომ რომ ვართ ერთ-ერთი ბოლო საპატიო სტუმარი ქვეყანა და მათ ძალიან უნდათ, რომ აი ამ ექსპერიმენტულ წიგნის ბაზრობაზე, რომელიც წელს იგეგმება, საქართველო იყოს ღირსეულად თავის ადგილზე. ამ მხრივაც ჩვენ ძალიან აქტიური მოლაპარაკებები გვაქვს ჩვენ ხელისუფლებასთანაც, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა გვჭირდება მხარდაჭერა და გვჭირდება სუმცირე ნებართვა იმის, რომ შევძლოთ და წავიდეთ გერმანიაში. ხო, და აქედან გამომდინარე პირველადი თანხმობა არის, მაგრამ აქაც არის აი ესეთი ვითარება, რომ ჩვენ ვმუშაობთ ისეთ ხელშეკრულებაზე, რომელიც მოგცემს ყველანაირ გარანტიას, რომ არ ვიზარალებთ საბოლოო ჯამში თუ რამ შეიცვალა. აქედან გამომდინარე ფრანკფურტში დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევძლებთ და წავალთ, და კიდევ ერთი პროექტი, რომელიც წინგველის და მერიის განველოდებით, რომ აი რაღაც ამ პერიოდში უკვე მიიღებენ გადაწყვეტილებას, თბილისი როგორც წიგნის სოფლიო დედაქალაქი, ეს პროექტი 2021 წელს, ეს პროექტი უნდა დაიწყოს უკვე მალე, იმისთვის რომ ჩვენ შევძლოთ და სრულყოფილად გამოხდეთ. ფრანკფურტის ამბავზე ჩვენ გვახსოვს, როგორი ტრიუმფით იყო საქართველოს წარმოდგენილი და თითქოს თემი სოფლიო მოკლედ საუბრობდა ჩვენს კუთხეზე ასე შემდეგ და განსა ბოლო შეკითხვა რაც იქნება თვითონ ასოციაციის გეგმებსაც გვინდა რომ გკითხოთ. ბუნებრივია, ძალიან ბევრი ფესტივალი იყო დაგეგმილი, არ ჩატარდა და თქვენ თქვით რომ სექტემბერში შეიძლება, ასე ოქტომბერშიც განახორციელოთ. კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს ვუთხრათ რა აქტივობები არის დაგეგმილი და ამ კუთხით დააჭერათ თუ მოიაზრება ერთ-ერთ რეგიონად, სადაც რაღაც კუთხით წარმოდგენილი იქნება. რაღაც კუთხით ჩვენი უახლოესი პროექტი არის, რაც ვახსენე, ეს არის წიგნი ბიბლიოთეკების წიგნადი ფონდების შევსება, ვაუჩერიზაცია. ჩვენ ივლისის თვეში დავიწყეთ უკვე მუშაობა ამ პროექტზე და გვინდა რომ ამ თვეში განვახორციელოთ, მათ შორის რა თქმა უნდა შეეხება ეს ყველაფერი აჭარის ბიბლიოთეკებსაც და ჩვენ გვაქვს უკვე ეს პირველადი დაფინანსება, რომლითაც შევძლებთ რომ მათ შორის თქვენი ბიბლიოთეკებით ახალი წიგნებით აღჭურვათ და იმედი გვაქვს რომ ამ პროექტის მეორე ეტაპზე განხორციელება, მეორე ეტაპად უკვე შემოდგომაზეც იქნება შესაძლებელი. გარდა ამისა ჩვენ როგორც უკვე აღნიშნეთ ფესტივალს, ეს ძალიან დიდი გამოწვევაა და ვმუშაობთ ძალიან აქტიურად სექტემბრის ბოლოსთვის შაუტ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისთვის. ჩვენ გვქონდა, მე ესე ექსკლუზიურად გამოდის, მაგრამ გავაჟღერებ ამ ინფორმაციასაც, რომ ჩვენ გვქონდა გეგმა, რომ ჩვენ უნდა ჩაგვეტარებინა ფესტივალი ბათუმში ამ ზაფხულს. ჩვენ ყავდა ამაში კერძო პარტნიორი და სპონსორი, მაგრამ კორონავირუსმა ეს ჩვენი გეგმა სამწუხაროდ დროებით გადატო, მაგრამ ჩვენი სპონსორიც არსად არ წასულა და ჩვენ საქვარც და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ როცა ეს ყველაფერი ჩაივლის, ჩვენ ჩამოვალთ და თბილისის წიგნის ფესტივალს ბათუმში აუცილებლად განვახორციელებთ. ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი იყო, რომ დროებით გადაიდო ეს ძალიან მთავარი ნება და სრულიად არსებობდა. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ თქვენ ასევე ასოციაციას საქმიანობისთვის. გვანცა ჯობაო, საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამომცემელთა ასოციაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. ჩვენ გემშვიდობებით კიდევ ერთხელ წარმატებებს ვუსურვებთ. და მოკლედ ჩვენ საუბრობდით მარიამ აი ამ საკითხზე და ბუნებრივია პანდემია მოკლედ ყველა მიმართულებით ძალიან ბევრი პრობლემა შექმნა, თუმცა რაღაც პოზიტიური ძრებიც არის და იმედია რომ ახლა მომავალში ყველა ეს პროექტი რაც დაგეგმილი იყო არა მხოლოდ ამ მიმართულებით, სხვა მიმართულებითაც განხორციელდება. პანდემიის დროს ევანი ასევე კონკრეტული ცვლილებები იგეგმებოდა, რის შესახებაც მოსახლეობა შემდგომში ღებულობდა და შემდეგ ჰეშტეგში ერთ-ერთ ასეთ ცვლილებას და დადგენილებას მიმოვიხილავ. დონის მუნიციპალიტეტში, მდინარე რიონზე, ონის ჰიდროელექტროსადგურების კასკადის მშენებლობა იგეგმება. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა ონის ეს კასკადის მშენებლობაზე ნებართვა 2020 წლის 17 მარტს გასცა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამდე 4 დღით ადრე. დიახ, 4 ივლისს ონში საპროტესტო აქცია გამართება ჰესების კასკადის მშენებლობის წინააღმდეგ. აქციაში მონაწილეობას ადგილობრივი მაცხოვრებლები და მოწვეული სპეციალისტები მიიღებენ. თემაზე უფრო მეც გვეტყვის რაჭი სათემო ორგანიზაციის თავმჯდომარე ეთერ არსანიძე. ის ხაზია, პირდაპირ ეთერშია ჩვენთან სტუმრად. ეთერ საღამომშვიდობისა, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, პირველ რიგში მადლობა რომ დაინტერესდით ასე ვთქვათ რაჭის პრობლემებით. ყველა დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში ხა ამ ეტაპით მდგას ის რომ არის გაცემული ონის ესების კასკადზე მშენებლობის ნებართვა. აქცია იმართება 4 ივლისს ქალაქ ონში, საზღვრის ტერიტორიაზე. 4 საათზე დაიწყება ეს აქცია. ორგანიზატორი არის არაონის ესების კასკადს, ეს მოძრაობა და უერთდებით ჩვენ ადგილობრივები რაჭის ადგილობრივი ორგანიზაცია, ასევე
მოწეული სტუმრები იქნებიან პროფესიონალები. ეთერ საინტერესოა, აი როდის გაიგეთ კონკრეტულად ჩვენ გავაჟღერეთ კიდევაც, რომ ნებართვა გაიცა 2020 წლის 17 მარტს. საინტერესოა მოსახლეობამ როდის გაიგეთ იმის შესახებ, რომ იგეგმებოდა ჰესების მშენებლობაში, როგორც ვიცით, ეს ამ თემის შესახებ უკვე წლებია საუბარი მიმდინარეობს. И батон, რამდენიმე წელია რაც ეს პროექტი დგას, ასე ვთქვათ, ან რა ვიცი, მოკითხან ეს პროექტი რაც არის დაწყებული, რამდენიმე წელია, მაგრამ რაღაც პერიოდი თარუზე იყო შემდეგში ეს საქმე. 17 მარტს გაიცა დაიმბრა დაახლოებით ერთ კვირაში უკვე ორგანიზაციებმა გამიგეთ ამის შესახებ და ფაქტობრივად როგორც ადგილობრივი ასე პროფესიონალები ფაქტობრივად ხელ შეკრულის შევხვდით, იმიტომ რომ ეს პერიოდი იყო რაც შეკრებაც არ შეიძლებოდა ვერდაო პროტესტებით და ფაქტობრივად ყველანაირი პროტესტის გარეშე გაიარა ამ პერიოდმა. თუმცა პროტესტი მიდიოდა Facebook-ის საშუალებით, მოძრაობა არაუნის ესების კასკადი იყო აქტიურად ჩართული, ასევე მედია საშუალებებმაც აშუქეს ამ პრობლემის შესახებ. აი ხო უკვე რადგან შეზღუდები მოხდნილია მშვიდობიანი აქციით, გეთმობთ რომ პროტესტოთ ეს ეთერ ცოტა შორიდან გვინდა ასევე დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი. ჩვენ ვიცით და ზოგადად არაერთმანიცის რომ რაჭაში ამ რეგიონში ამ ადგილას ჰესების მშენებლობის საკითხი ნუ არახალია, ბევრს სურდა მათ ჰესების აშენება, მათ შორის საბჭოთა კავშირიდანაც, საბჭოთა კავშირის დროსაც იყო რაღაც კონკრეტული გათვლები, თუმცა აქ მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის რომ საზოგადოების უმეტესობა ყოველთვის თვლიდა რომ აქ ჰესების აშენება ძალიან დიდ ზიანს მიაყენებდა გარემოს, შესაბამისად ის გამოიწვევდა ტურიზმის პრობლემებს და არა მხოლოდ მეურნეობის პრობლემებს. საინტერესოა რა ნეგატიური მოვლენები ახლავს თქვენი აზრით და არა მხოლოდ აქ ჰესების აშენება, სადგან მაყურებელი რომელიც გვიყურებს შეიძლება ასე ვცულად არ იცნობდეს აი ამ პრობლემას, რაზეც თქვენს წუხართ და არა მხოლოდ თქვენ. И вот оно, гиамбот, первый рачазе та рачас проблемы, раз გვახსენდება, ну 91 წლის მიწის და ну ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენ მოსახლეობამს და პროფესიონალებს ამასი გვეთანხმებიან და ლობირებას მიწევენ, რომ არის ისურად ერთ-ერთი ყველაზე აქტიური რეგიონი 91-ში მოხდა მიწის კონფლიქტებიოთ დაანგრია, ძალიან ძალიან დიდი საფრთხის მიაყენა ზიანი ასევე იყო ამ სხვეთის 7 მაგნიტას მიაღწია, ну ამ მიწისთვის ნაცვლობამ და იმ რეგიონში სადაც თქვა სეისმურად აქტიური ზონა, აგრესიული ჩარევები ბუნებასთან ბუნებრივია, რომ შესაძლებელია გამოიწვიოს უფრო გააქტიურება ამ სეისმური რეგიონის. არ მხოლოდ ეს არის, არის ბევრი კითხვები არის პირველ რიგში მსახურებიდან გამომდინარე, რადგან სოფლების თავზე უნდა გაიაროს იმ 21 კილომეტრიანმა გვირაბმა, 35 კილომეტრის მანძილზე ხდება რიონის წყლის აღება და გადის 21 კილომეტრიან გვირაბში, რომელიც საკმაოდ ახლოს გადის სოფლებთან. ამას გარდა არის ჩვენთან არის ხარჩოფული მდინარეები, მაგალითად ნიშვანი, რომელიც ორი კვირის წინ სასწაულად მოდით და ნიშვანს ჩამოაქვს ნაშალი, რომელიც აგუბებს რიონს. თუ კი რიონმა ის რაოდენობით არ გამოიარა, თუ კი არ ადის და რიონი და არ ჩამოიარა, ფაქტობრივად ეს ნაშალი აგუბებს რიონს, რომელმაც თავისუფლად შეიძლება რომ უცებ გახსნის შემთხვევაში დატყოროს მაგალითად უწერანაკიეთი და სხვა სოფლები, რომლებიც თემო ქანოთლოდის, ანუ ეს არის კომპლექსური პრობლემაა. ახლა 21 კილომეტრზე ხეების გაჩეხვა მეტყულ ზონაში უკვე ყველანაირ კითხვას აბახილებს, ანუ მეტყულ ზონა არის ისედაც და შესაბამისად ან ხეების საფარის ისაფარის გაჩეხვა ნებრივია რომ გამოიწვევს პრობლემებს. ეთერ გარდა ამ საშიშროებებისა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ასე მნიშვნელოვანია როგორ აისახება ყოველივე ტურიზმის სფეროს განვითარებაზე თუ მოსახლეობის მიგრაციის საკითხზე. ბატონო, მიგრაცია ისედაც არის ჩვენ რეგიონის ლიდერია ამ კუთხით, 30%-იანი კლება აქვს ყოველი აღწერის მიხედვით. და ბუნებრივია, რომ შესაძლოა მაგალითად ჩემს სოფლის თავზე უნდა გაიაროს გვირაბმა, ბუნებრივია, რომ იქ შეიძლება მეცხოვრება აღარ მომინდეს. ხოლო შესაძლებელია, რომ ამან უკამონებს გამოიწვიოს სხვა მოსახლეობის უფრო გაძლიერება. დიახ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე საჩივარი, რომელიც თქვენ სწორედ შეიტანეთ სასამართლოში, გასაჩივრებული გაქვთ მინისტრის მიერ ამ შემთხვევაში დადებითი პასუხი. აი ამ საჩივრის შინაარსის შესახებ უფრო მეტი მოგვიყვეთ, რას ითხოვთ თქვენ ამ საჩივრით და უფრო მეტი დეტალი გვაინტერესებს. თუთა მარტივად რომ ახსნან ეს საჩივრის ძირითადი მიზანია რომ მოსახლეობასთან შეუთანხმებლად მოხდა ამ
ნებართვის გაცემა, როგორც ჩვენ ვიცით, მოსახლეობის 95% უნდა იყოს თანახმა, რომ დაიწყოს ჰესის მშენებლობა. ხო, ანუ ეს დაპირება იყო გაცემული სხვა რეგიონში, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, რომ მე რეგიონში ხდება, ვთქვათ, ჰესის მშენებლობა. მოძრაობა არაონის ჩესებს, არაონის კასკადის ლიდერების სახელით შევიდა ეს საჩივარი და დახმარებას უწევს მწვანე ალტერნატივა და საიამ. იურიდიულად დახმარებიან ეს ორგანიზაციები. დიახ, ეთერ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტია მოსახლეობის თანხმობა კონკრეტულად ჰესების მშენებლობაზე და ასევე მნიშვნელოვანი წინაპირობაა რამდენად მიმდინარეობდა საჯარო განხილვები და მოსახლეობასთან, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია ჰესების მშენებლობასთან დაკავშირებით, სანამ კონკრეტულად ნებართვა გაიცემოდა და მიმდინარეობდა, ასე ვთქვათ, ადგილის შესწავლა იმისთვის, რამდენად გაამართლებდა ამ კონკრეტულ ადგილას ჰესების მშენებლობა, თუ იყვნენ ინფორმირებული ადგილობრივი მოსახლეობა და თუ იყო ერთგვარად საჯარო განხილვა ამ თემების და ამ საკითხების. შეხვედრა შედგა, ანუ იყო შეხვედრა, მაგრამ ეს შეხვედრა არ იყო დაანონსებული. ანუ მე არ გამიგი ამ შეხვედრის შესახებ. ძირითადად მიწვეული იყვნენ ონის მერიის თანამშრომლები და რამდენიმე ისე შემთხვევით მოხვედრილი ადამიანი. 200 ადამიანი იყო ესე თქვენს, მაგრამ 200 ადამიანს იმ ვიდეოს თუ ნახავთ, ნამდვილად ვერ დაითვლით. წინასწარი ინფორმაცია დაგეგმა არ ყოფილა ამ შეხვედრის შესახებ. ამ შესაბამისად ჩვენც არ ყოფილა ამ შეხვედრაში ჩართულები. დიახ, ეთერ ბოლო კითხვა გვიდა დაგისვათ. ამ აქციის მოთხოვნები კიდევ ერთხელ რომ გააჟღეროთ და მნიშვნელოვანი ასე ვისაუბროთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, რა იქნება შემდეგი ნაბიჯები, როგორ გააპროტესტებთ ამ საკითხს და საომარი გეგმები როგორია? ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული სასამართლოზე და გადაწყვეტა ამ საჩივრის განხილვის შემდგომ, როგორ იქნება და შესაბამისად, ანუ თუ კი მაგალითად არ დაკმაყოფილდა სარჩელი, რა თქმა უნდა გავაკეთებ იურიდიულად. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში. დიახ, გისმენთ და ასრულეთ. მე რა თქმა უნდა, ესე უპირმამიტლად გამოსწრები აქტიები ფასად ჩიდობიანი სახით, როგორც გეგმავთ და აუცილებლად ჩაიდეს ჩიდობიანი. ეთერ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ. ეთერ არსანიძე, რაჭის სათემო ორგანიზაციის წარმომადგენელი იყო. ჰეშტეგის სტუმარი და ვსაუბრობდით რაჭაში ონში ჰესების კასკადის მშენებლობის შესახებ. საპროტესტო აქცია იგეგმება 4 ივლისს და ეთერმა ისაუბრა იმ მოთხოვნების შესახებ, რაც ადგილობრივ მოსახლეობას და არამხოლოდ აქ აი ამ ჰესების მიმართ აწუხებს და ადარდებს ადგილობრივ მოსახლეობას. ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი და ჩვენ მაია ცირამოას ფსიქოლოგის ვიდეო უნდა დავტოვოთ, რომელიც შეეხება ბავშვებზე სექსუალურ ძალადობას. ვიდეო მომზადებულია დამიცავი პატარავარ კამპანიის ფარგლებში, რომლის წარმომადგენელი ორგანიზაცია არის საფარი. ჩვენ გიტოვებთ ამ ვიდეოს, ერთმანეთ შეხვდებით ხვალ ზუსტად 19 საათზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის. კარგად ზანდებოდეთ. ძალიან მნიშვნელოვანია ადრეული ჩვილობის ასაკიდანვე ბავშვი შევაჩვიოთ მისი პირადი სივრცის პატივისცემას, რაც გამოიხატება იმაში, რომ ჩვენთან გავრცელებულია ესეთი ისევე ყოველ გამვლელ გამოვლენ შეუძლია ბავშვი ეხოს, უჩქმიტოს, მოეფეროს. მე მგონია, რომ აი ამ ასე თქვა დამოკიდებულებას ბავშვების მიმართ უნდა გადავეჩვიოთ ისევ და ისევ ბავშვის ინტერესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თუ კი ბავშვს ადრეული ასაკიდანვე ეცოდინება, რომ მის ხეულს აქვს რაღაც საზღვრები, რომ მის ხეულთან შეხება ესე ყველასთვის არ არის ასე თქვა ნებადართული, ეს უფრო მეტად დაიცავს ხოლმე ბავშვს. ჩვენ გვქონია პრაქტიკაში შემთხვევა, როდესაც ბავშვი ზედმეტი ასე თქვა აგრესიული მოფერების შედეგად სხეულზე ქონია დაზიანებები და ამას ხშირად მშობელი არ აღიქვამს პრობლემად. ეს პრობლემა იმდენად რამდენადაც ბავშვისთვის ხშირად ეს ხდება ხოლმე ნორმა, ჩვეულებრივი ამბავი და სწორედ ეს არის, რაც მერე ბავშვს ხელს უშლის იმაში, რომ თავი დაიცვას, გააკეთოს საფრთხის იდენტიფიცირება და დროულად შეატყობინოს ეს მისთვის
თქვა, საიმედო ადამიანს ექნება ეს მშობელი, მასწავლებელი თუ ასე შემდეგ. Და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ადრეული ასაკიდანვე ჩვენ ბავშვის პირად სივრცეს პატივი ვცეთ. ერთ-ერთი მითი, რაც უკავშირდება ბავშვთა მიმართ სექსუალურ ძალადობას, არის ის, რომ ამას აკეთებს უცხო ადამიანი და საპირისპიროს ამტკიცებს კვლევები, პრაქტიკული გამოცდილებები, პირიქით ესენი ხშირად არიან ადამიანები ბავშვის უახლოესი გარემოცვიდან, სამწუხაროდ მათ შორის არიან ოჯახის წევრები, ახლო ნათესავები, მეზობლები, ანუ ის ადამიანები, რომელთა მიმართაც ბავშვს აქვს გარკვეული ნდობა ჩამოყალიბებული და სწორედ აი ამ ნდობით ბოროტად სარგებლობა ხდება ხოლმე სექსუალური ძალადობის დროს. ერთ-ერთი გავრცელებული მითი სექსუალური ძალადობის გამოცდილების მქონე ბავშვებთან დაკავშირებით არის ის, რომ ისინი ვერასოდეს ვერ თავისუფლდებიან და ეს არის ასე ვთქვათ ღმად დასმული ადამიანი, რაც რა თქმა უნდა არ არის სწორი. სწორი დროული ჩარევის და კვალიფიციური ფსიქოლოგიური დახმარების შემთხვევაში რა თქმა უნდა ხდება რეაბილიტაცია ადამიანის, ის არის აბსოლუტურად ფუნქციონირებადი, მისი ინტეგრაცია საზოგადოებაში ჯანსაღად ხდება და პირიქით შეიძლება ეს იყოს ჩვენ კონდეს სამომავლოდ ადამიანთან საქმე, რომელიც სხვა ადამიანებს დაიცავს მსგავსი ტიპის გამოცდილებისგან.